დაიწყე და ესე იწყება. დღევანდელი დღე. ფორნიკე ხსნის უშვებს საბურავს. აკო ჯერ არ უშვებს. რუბი არისო და 40 პიეს საიზია 37 აქვს 4 ნულზე. ანუ ეგრევე საბურავების დაშვებიდან დაიწყე. აქ მარგია. იქ ნოდარია. კაპო, კაპო არა ჩანს. სამივდივართ, თუშეთში მივდივართ. შენდერი ამინდია. ეგონ პერია. პერიანი იქნება, ხო? პირველი ასლარი წელს თუშეთში. რაღაცებს გადავიღებ რა, განა. ალაგ, ალაგ. ბევრნი ვართ და კატაო 6. 6 მონხანო. მე რაღაცა იქნება. Papasua Toyota 2 Papasua Toyota 3 Hello fashion TV Go Sat khart amdeni khan Aravis tavshi ar moslia gadageba ra nakh nodari unda ibevde es Ha stojebne ra komradebi Sada is ro ari gajgimuli mankanashi age Erts ar gadaigis ამოვედით ახლა აბანოს უღელტეხილზე ვართ. და აგერ მანქანებს ხედავთ. ავაკო რა სიტყვი. მაიხედ ერთი. ჰა? ჰაილუქსი დიზელი და მექანიკა. როგორია? ბევრი ტუები დაადეთ. მე რა თქმა უნდა არ მეკითხე. აი ლუქსი მე მოდის მაგაში. არა, შენ რა უნდა კითხო? ანგლერის აჯობი ამჯობინე ეგ რაღაცა. რანგლერი ჯობია თო ეგა. ხონდა რანგლერი ჯობია. მაშინ მაგითი რატო წამოხვედი? და ვის ჰქონდა ბარგი წამოსაღები? წამოვიდოდი რა. რა, ვერ ჩატენდი მამა. ვერ ჩატენდი. საწოს ვერ ჩაილაგე. ვერ ჩაილაგე. გადასაწოს ვერ ჩაილაგე. მოუშვით? კი. მაგრამ დარჩა ეგეთი გაბერილი. ანუ რაზე არის საუბარი? აუ ისე არ გადავიდე, ხო? წნევა რო იცლება, ასაწავის აუზები იბერება და ადგილ-ადგილ უნდა გახსნა. საწავის აუზები კაი ჩვენს გაბერილებია. და ხანი. ჟაქტი, შეჩერა რა ყველაფერი ქიქი. მარგეს ძრავი არ შვილი. ესე იგი მექანიკა დიზელის ბრალი არ ყოფილა. რაც არ იყიდოს, ესე მოჩენჩალებს, რა ხდება? ნუ, ვინა ბოლო? იქე ბოლო მე ვარ. ვინა ის შესულა და გინდა? რა ხშირს ბიჭო? ბიჭო, ბენზინასოცი. ვი. და ბენზინასოცი ამო. დენსოს, ორიგინალ დენსოს. კია გარა, რა? დენსო დენს. ეს ტოიოტები რა. რა საწავი არ ყოფნის, არ მითხრა რა. მეტი საწავი მიდის ახლა? მეტი კი არ ვერ მიდის. ლინია. დენერატორი რა შეიცვალა ამ სიმაღლეზე?
აერის. სიმაღლეზე ცეპლენია ჩემს ფროტონებს. რა ხერდ ბიჭო? ჩალ ცეპლენია ფროტონებს როდესაც ტემპერატურა. ჟანგბადი ნაკლებია, მაგრამ არ ჟანგბადი ნაკლებია შეხედე როდესაც გადაა წყალი ჩემ მანქანაზე აუგის თქმა. წყალი რო აწი? ჰა, ჰაი ლუქზე, ტრეტის წყალი. წყალი მიხაუტე. თქვენ როგორ ხართ? მიდის, მაშინ რამე რომ მოგივიდეს არც აღიარებ. რო ამულენ აი რაღაცა უეჭველი გაუჩნდათ რა. რატო აქვს ეგრე დაუშვი? დაუშვი ყველაფერი გექნება ერთი ისეთ კონტეინერი აი მათ ხომ შეგეკნა დავამდე. აა ეს ეს დაიბერა. და ეს ისე ვიმრგვალებია. გავხსენით და ძნელა კი დაუშვით, მაგრამ დაბერი დარჩა. მომარა წყაბაჭყუპი გაქვს. ნახოთ. რა უნდა ახო ის ეს ხა? არა მაგ არა ძმა აქ ვაფშე სისუფთავია რატო არის თუწები Toyota what the hell is this მაგარი დამძლეა ეს ფასოტოპე ვინც ეტო ამას ხალშიც გავტობე. რა გატობე იმა მოიწყე ახალ. არა ერთგან. ნუ სამართლის არ ვიცი, გაიწავის შემოგი, შეიძლება ყოლი არა გაქვს. არა. აიდან, არა. ეს ტოიოტები. ანჯერ მარკა. არა, რადიატორის. ეს რო გექნება უკვე ხვდები რა მანქანაც არის. ეგ მე გაუკეთე შეჩემატო ეს. ძლებოდა. ეგაც არისო. ძლებოდა ხო გუშინ დაუყენე. ხოდა, ეს მოხსენა. ნაგე. ცოღოთ. ეთენში დაჟე რუსულად დაწერია ნიმანიო. ნიმანიო. ვენ ფოტო. აა. აღარ არის წყალი რა ნიმანიო. მოკ ჩემი კარგი კამერა რამის გამივარდა ო ნახე ამოვიდა ოხ აი მაგაზი წყალს ხე რადიატორში მარგე we have a ბუხ ბუხ შეიძლება გოგოლოს რო გამოეცხა კი კი ახლა დავიშვებით უკვე ორნიკე წავიდა წავიდეთ გავყვეთ გზას აიქით. ცებული კაპო მოდის. ყოველ
კოლევის ბრიფინგია. რა ხდება? ჰა? ეხა ბაკები ესე იქნება. ბიჭო, ბაკები კი არა, მანქანა გასწორდა. გასწორდა? დაბლა ჩამოვედი თუ 1500 მეტრი ჩამოვსვით, თორე ჩაულებრივი ვარ. სიმაღლე სიმაღლის სენსორია გაფჭებს. სიმაღლის არა. მაფი ხო არა? ალტიტუდ სენსორი. და შეიძლება კორექციას ვერაძლო? მაფი იმას მაფი ხო არა გასაცმელი. რა ხდება? დუ შე. ხნა. ხნა, აბა. გაუშ, გაუშ. არც კონდა ეს. გეჩვი. ეს გაზგასული ბედი. სოლი გიგდია, ბიჭო. დავით ეს მანქანა, ბრატ, აქ არაფერი არა გამორიცხული. და თმის ფენი, სოლი. ნახშირი ორი არ ქონდა? ანუ აი შეა. ორი ქონდა. ნახშირი ორი მქონდა. არა, ერთი ედო, თავიდანო ერთი ედო. ხმახვი ფუჭას კადრებს. კარგეს უწუნის კადრები. დაეკრდავეცები. ჩემი ნახტომი ხო იცი რომ ხელა? ხო, აი. აი, აქ დაეკრდავეცები. მიდი ჩად კონიკე. და მე ერთ ჯვარს დაკითხავ და აი მოვედით. ჩვენ მოვიდა. კაპო. აკო. დავტოვეთ იქ მანქანები, უღონდ ყველა არა. მე დააკოწავედით Toyota-ს გადასარჩენად. აკეთეთ ეს Toyota-ები რა, ხანწალი უდღებს ხანისა ხანესა. ნოდო არის ქვემოთ რა. როცი ამახეთ Toyota, აი ევროპელი პეპერი ევროპელი და წოცი. და ეს ისო თავს ატრიალებს. ხანაერი დაგაწყობა მე რო. აჰო. მე გონი აკოს ამოს ხა. ორი აბი გლუკოზა გინდა ხა შენ. სამ ნორი. და კოკილში არ ჩაგვისხია ეს ხა დავკოკეთ. ო და კიდე უნდა ჩავოსო. ვერ არა მაგრამ ვერ გააფუჭე. ვერ გააფუჭე თან. ვერ გა ხო დადის რა გინდა. თავარია ფუჭდება, მაგრამ დადის. ეხა შეიძლება ჩასხავ. აი, ჟერი ვერ გაჩდება. რა, მე არ ჩავასხავდი, მე გამორთავდი. აი, ყოი რა. ყوار ფუჭდება Toyota. ყوار გაჩდის. რა, ხემოც წყალი არ არის. 10 ლიტრი ჩავასხავ. შენ ანუ 10 ლიტრი წყალი ჩავასხდა Toyota ფუჭდება, ფუჭობო. ამოვიდა თუშეთში. მე მაგ ჭყაპაჭყოფი ხო არ გაზდის კიდე. აი ეს ჭყაპაჭყოფი არის აქ. აბა ეს რადიატორმა გაასხა და უნდა გავაუქმოთ რა. ხება და ეს ღონური საუბრები. ხო და თუ რადიატორებზე 2500 და ვით შეცვლი მე რადიატორი. რა ერთით ერთი. იცი რა მინდა კითხე ვის მანქანსა და იმართა გზად რა როცა მაინტერესებს ვისოდე. ვის კითხო? ბატონ მარგეს, ბატონ კაპოს და აკოს მეგობარში ვიცი რა თქო გადაღებულია ყველაფერი. ან დააფიქსირეთ. ხო, თუმცა მაინც ამოვიდა. ანუ ახლა ამოსვით, ამოხვიდეთ. მე დროვერე ვერ ამოვიდა. ჩვენ კომფორტულად ამოვიდა. ამოვიდა უკვე. არ ჩას, ჩასხა და ამოვა არა, ამოვიდა. დავედით ბიჭები თუშეთში, მაგრამ წვიმს. წვიმს. აიე მანქანა საერთოდ ჩამოყრის. რა გავაკეთოთ ახლა? რაზე მივაყენე? არა ძმა. კონტაქტი არ მომხდარა. ეი მოთხარა. ო რა გავაკეთოთ? არ არის კონტაქტი, აგე ჩანს აი აქ. პაპელი გადავაყენე ხალხოსაც მანქანის ფატრიალი. სან მიდივართ არ ვიცით. იმიტომ რომ დაგეგმილი გასვლები ჯერ არ გამოდის. გამომდინარე იქიდან რომ ცივა.
თუ რაცივა წვიმა და ამიტომ დიკლო შენახო და ასე შემდეგ რაც უნდა განახორციელოთ არ ვიცი რამდენად გამოგვივა ამიტომ ეხა ვიდროც ადრის თქო სადმე მივდივართ აქ ჯდომას სადმე გავალთ აი აქ ჯარეთო ჯარეთ და ნოდარი მოვიყვანეთ აქ გამარჯობათ დანარჩენი აიქ აკო აქ არის ეძინება ისინი გარეთ რაღაც ბენზონასოსი რაღაცა სამკაული ნახე ეს არის ამასობაში სტუმარი გვეჭი მანქანას რა თუ და მოკლა და ნახე რა ბიჭო რა დადიხარ რამ კაზებით იყიდეთ რა ნორმალური მანქანა კაზი კი არა ბიჭო ნახე რა სიძახის 30-ჯერ ალაზანში რა სიძახდა ან ამალაზანში რა წევს რა ხუნა ეს რო იძახე ალაზანი და ეს მანქანა ვიყიდეთ მაო 171 ქონა გავლილი ეხა აქ მოიცა რამდენი 325 ეხა 281 სერვისი ერთი პაუერბანკი შეს და კაფე და ალბათ სერვისი მეტი არ აღშენდა ვიცი აჰა აგე ტოიოტები გაიგე ტოიოტები ბიჭო სად არის თორმე სამადაღლობები არ აქვს მექანიკური ისა დიზელი სისტემა მექანიკური ტურბო გავედი თორე გაგვიანდება გიო ჩამოიშალა პატრონი ანუ გაგვიწია რა გაგვიწია რა იმას ნიშანზე არ ჯდები ეგ არა რა ო პატრონზე ეს კაპიტანი იყო მე კაპო კაპო წნევა დაუვარდა ეხლა წნევა და ფიჭო ნახე რომ გიგა ეხლა ესე დგას და აქ რომ მოდის და 4-ვე ის სკოლის პაჩემნიკი რომ მოშობულია სკოლის პაჩემნიკმა როგორ დამოიწვა კაპიცა მე ნოვიც რაღაცა სულ ისეთები არის ასე ბოლტები მაინც თოდაგი შეგზაში ბოლტები პოლოასი არ გამოძვა პატრონი ყოლა გაიდა ვერეგრე ამოვედით გარეთ გარეთ ვარ ამინდი გამოვიდა ამინდი ეს პანდური დაიწყო ეს არის ამინდი გამოვიდა რა იყო ბიჭო მანამდე ვიძახდი გარეთ ვერ გავდივარ თქო და ეხა ნახეთ რა სადა ვარ როგორ ვარ კოღოები მიდიან ამაზე და ჩვენ აღარ გვმეთ. მარგე დარჩა ქვემოთ. შენ აქ ამოძერით. გადავიხედებით. აი ხედზე. ისეთი. მარე ძალიან მეგარი. საცოცი ადგილები. სუსაზო გამოგაიჩინა. ამაც ცეცხლი ღვიძება. ბავშვები რასაკეთებენ? ნოდარი, გაშალა. ჰამაკი, მარგე ტელეფონზე საუბრობს და ჰამაკი წაართვა. აკო დადის ბედნიერი. ო, რაღა ეხა აღარ დააფეიდე. და იმიტომ რომ აუტრო გამოიყენებოდი. გამოვასწორე. აი ესეთი რა. აუ მოიცა ხა კოპირაიტი იქნება. ქოუ ჩემი კოპირაიტებით ხდება ყველაფერი Facebook-ი ვარ მე. მარგეს, მარგეს მანქანა შუპი არ ქონია თურმე. და ის ამონახა თურმე ხომ ვიპირო. ამის ჩასედები დასკოჩილია და იმა მანახა ის და მე უყურებ ამ სკოს უკრო როდოს გვერდზე.
დასკოჭა. ის დასკოჭა თუმე ის უნდა ხებია და მე ამას უყურა და ძიახ რა თან ეს კიდა. ანუ თელ დღე დადის, თელ დღე არა, თელი. თვეები დადის შუპის გარეშე. შუპი გამოწერე, რატო არ? და შუპი გასაკეთებს. შუპი გამოიწრი. ოდი, ოდი, მაინც არ აქვს გამოწერილია. არ ვიცი რა ის დასკოჭა. ოემ გამოწერა ტოიოტას აიგებს. ოხეში დადექია და შუპი როგორ დაკარგე? ე შუპი არ არის თო. ე ხო შუპი ვიდრე ჩავერმეთ შუპი შტაშლებს და ვიმ. და სადი კიდევ ერთ ხდება სადი ხო? ეხლა რა მიღე შენ თავი? მოძებნი იქნება. იქნება ახლა ბავშვი სულ წარი. ბავშვი დაკარგული აფრაავს. ეხლა თქვი რა ვიცი? იქნება იქ შეესაძლო. რომ ხანი ვიდი. შეიძლება რომ ხანი ვიგინი და შუბს და მოყენებდი ახლა ის შუბი იქნებს. ორი შუბი ხოდა ესო. ორი შუბი რა თუნდა კი მაგრამ და მეორე. ახლა სად გაიქცნები ისე. ერთი ისეთი რაღაც სიმბოლური ფოტო ტრასაში ისე შოფები რა შოფები რა გადავიღოთ შოფერი მოდი შენ შოფერი მოდი ბეჯი ჭირო ეხა აქედან მივდივარ დოჭოში ხო დოჭო ეს არის ბოჭო მე რა ვარ ძალიან ადრე ვარ ნაყოფი და მე დოჭო მე ამოთ მე გადავთავ ანუ მინოქცა ლეჩი იქ მაცნიკერ არის ზემოს და არა ისე დაჭოში დოჭო ნიკლ ჩემო ჩემო მოჭდა ხილად ნახე როგორი სასწაული მანქანა ეხა მოვედით დოჭუმდე. დოჭუმდე, აი დოჭუი. დოჭუ აი ხარ. აი აქ. დე. აი ქემოთ აკო იძახის რომ აი იმ დინარეში მინდაო. მე ხო დავკიდე მე გაგატარებ. ეხა ჩვენ საკუთი საკო იყოს რა უკვე ვიდეო. ვა, კერძო ტერიტორიაზე ვართ, მაგრამ მადლობა, არ ვიცი. გადასარევი აი ვარ. მასპინძოს. კი, მასპინძოს მადლობა. ფენერი ხედიქარა. ქანა ვართ. ვა, ფულს მომიკვირა. აპო იმას ეძებს. აა საინტერესო ობიექტს გადასაღება თავის ახალი კამერისთვის.
მანქანიდან სამედი ვარ 11 და 12-ე მანქანასთან. აქ მორჩა ჩვენი ვიზიტი და წავედით შემდეგ ადგილას. ჯერ ავიდეთ მართლა უღოთ. არგე აკეთებს მანქანას. იმე ჯონიკო რა იმ ტანკი ბოკალი მაგის მოხდების პრობლემა. გადაეცემა. აი ბიჭო ჩაკუჩი არა გა. არა გოგო ეს რომ მოუჭერით. წინა ვიდეოში ნახავ. ბანძურად რო გამიკეთა. ბიჭო მე გაიკეთე ქალაქში რა. ქალაქში არა. ქალაქის პირობებზე მორგებული. ეს არის. ეხა შემოიტრევა. ვაი მაგი დაგინახოს დავით ამ კიდრო უკან პიზე. ეს გადაწყვეტს. ორი მხრიდან შევნიშნა მე ვიზაურა ამ მანქანაზე პატივი მარგეთო. აა დახარო. გებრუბალი არის. კამერაში. საჭირო შემიტრებაა. ბოლო ჩამოჭიხო რა. იქეთ ჯობი აქენ მიარწავ იქეთ. იქენ აქ საიდან როგორ მომ. მიადები. დაიშალა, დაიშალა გაკეთე. აქეთ მოდი მიადები მე ასე ვიშო. არა, იშლება ბიჭო. მოდი მოდი. ამაგარი ტაფა, ტაფა გამოვიდა. ეს ამ ცეთა წყოვთ. ის არის პოლუსი ეგეც წარმოგიდგენია შენ. ზაპოსი. რა? გამოიწვია ჯეხენულა. მიდი აი შეუღუნე და ზეკუთნა შეგვი. აა, ჩაღი ბიჭი ხო? მე ცოტა არა? რა კეთი? სვეტი დაატყიდა საბურავზე. აჰა. მიდი, მიდი ხო. აა. რამდენ სიხდი, მარგე, ხო? ფაზზე არ შევთანხმებულათ. ეს დემო ვერსია იყო. მეორე მხარესაც თუ გინდა. აი ესა. აკეთეცდება? ჰა. რამდენ სიხდი? რა, რაში ამაში? ხო. აა, ბიჭებს. აკოში რომა ფული თაფასა. აშტებია ეგ. აა გაუჩერდა. სამბესტავი აქ არ ყოფილვარდ. აქ არ ყოფილვარდ. გაიმეორე აქა ყოფილა ეს ხრობა ძალიან სამბეშტავია გომეწარისკენ მივდივარ მარგე არ ჩავარდე ჯიგარო. ჭირდები კიდე. ეს არის ახალი გზა. ო, საინტერესოა, რაღაც სამუშაოები მიდის ძალიან კარგი. შევიდეთ ახლა აქ. კაც არა ჩვენ ესეთი ხედებით, ტყვებით და ბუნებით. რა თქმა უნდა აქ იგივე ყველა გაჩერებიდან გაჩერებამდე. რა საკეთებს მარკე? აკო მექანიკა აღარ მინდაო და მექანიკა თუ გავიდე თარგეს მანქანა. მარკე დავტოვეთ. ხო გეუბნები. ყველაფერი არის შედარებითი. ეხა ვადარებ. მე რაღაცა მეადგი ცოტა ნახოთ. აა, ვერვა. ვერვა და რაღაცა გავაჭენოთ ახლა. აა, ტა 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 ტა. ო, კარგია. ის ჭირდება. ეს ნომერი მოხსნილი მაქვს სპეციალურად. ესე როი 33-ით ჭირდება ვაკო იძახის. ხო და იქ ზემოთ აღარ ავედით ეხა მარგეს მანქანა სადაც ტესტავდით. და აქედან მივდივართ დართლოში, ხო ეგრეა? ხო, თუ გავტრიალ თუკან კი და წინ არის. ხო, არა, წინ არ წავალთ. და წავალთ დართლოში. ვიდრე ვიტი იმხოთ არის ბეწვის ხიდი. წამოვნახოთ. გამოიყურება ბეწვის ხიდი ჭყალებში. ვისაც აქვს სურვილი გასulis მადლობთ, მე არ მინდა. მე არ მინდა ჯიგარო იქ ჩასვლა.
შია ხახს, ყველანი სულა თავარ. კაპო მამოგვათრია აი აქა რა. ნავი ხა დროინ თიღებს. რა ჩავსვა ამ კადრებში. ესეც ჩამოვედით დართლოში აკომოდის. წვიმდა ბიჭო, რა უქნათ? და გაგიწვიმდა ბიჭო, გაიხად ჩახტი იბანავე. თორნიკე, შენ ხო არ ახარ ხუსი, ჩახტი იბანავე. წამო, მიდი. სპასობენ. ისა, ფეხსერაც გაიხად რე. აი ამ სახლის პატრონსაც აივანზე შევე ფარე წვიმას და იქ ავტობუსის გაჩერება გააკეთეს. თქვენან ეხლა იქსი ნომერი ავტობუსს ჩამოივლის და გაიქნ გავლენ. ესეთი გარემო გვაქეხლა. წვიმიანი ცოტა. ხო, დღე მესამე და კაპო არ გადასული იქ, რაღაც ახიც, რაღაცა ჭირს. და ეს ადგილი არის ცოტათი გაბანძებული. მაგრამ ეგ არაფერია აქედან. შეიძლება მოვლა. კაპოს კარნახობი და ვერ გადავიღე მაგის გავდესლა. ეხა გადმოივიდეს მარგე. ძად, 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 ძად. ახე დღე იქი დღე შუაში მიმკრიალი მინდოდა და ჩეჩმა. ანუ ადამიანი რა. ახლა ამოვედით აი ესეთ ფშვენი ვარ ადგილას დღე მესამე, ხო? წეღან თქვით. აქედან დიკლოში უნდა მივიდეთ, რომელიც არის ანუ ეს არის ახალი დიკლო, მაგრამ ფორცდები. და უნდა მივიდეთ აი ამ ადგილას. აი აქ. აი აქ. ეხა მას არ გვაკეთებთ, რა ქვია, საბუთებს სასაზღვრო პოლიციაში. პოდ დასაზვერად ვინმე ხო არ მოდის. აგიურთაში მოვედით ახლა. გავაგზელოთ. კაპოს კადრებს ჩავსოთ ახლა და არა მარტო.
დღეს გვაქვს ბოლო გაჩერება დაგეგმილი, დაგეგმილი ხაზგასმით, რომელიც არის შენაკოში. მაგრამ არ გამოურიცხავრო, ეს ვიდეო ამითი არ მორჩეს. ეგ რა არის? სვეგი ყიდ. რამდენი იყიდე? 15 ლიტრი. ხოიცი რომ მივიდა ამან მოხსნა სულს დახედა და ის უყუროს და მაგით რა სინჩაო და ამან ოქტანოვაზა და ესე და ის ჯერემი და ის რომ გადარივიდა ეს რომ და ო აი გრეტორი რა. ეგრევე დამეტი 95 და 18 იანია. და ბოლოს 7 ლარი. დიზელს არ მოყიდიო ხო და. ათო ჩავდოთ ბარგი. რა ჩავა? ჯახნა. ეს ზაქენი. და ისრო გა აქვს შეიძლება. ეხა ვაშა იზეო ჯერები ხაბუთი. ეს რა არის? შენ კარმატი მახსოვანდები. არაფერი არ მინდო და შემთხვევით მოხდა. უშ ახში ბენზინი ვარ. აი გავჩერდი. აი ამიტომ არ უნდა წამოხვიდეთ თუშეთში გაცვეთილი საბურავები. რაშოშია გადააჭრა. თუშეთში გაცვეთილი საბურავები სადაც? ესე შეიძლება გაიჭრას. ეხა დაგბორები იქ. რა ბიჭო აი ეს სანამ ისინი ჩხობენ. აი ქარი ნოდარი. ნახეთქილი საბურავით. უკან გზაზე ესეთი ამბავი მოგვივიდა ჩემ მანქანაზე ჰაილუქსზე გავგისტრა საბურავი და აგერ კაპო თავის აირბეგით მეხმარება ეხა დავბერავთ და გავაგზელებთ გზას კიდე კაი ისეთი არაფერი ქვა იყო უბრალოდ შერჯობილი დანარჩენები ზემოთ არიან აიფონი, ხო დაგიზუმეთ. შემთხვევის ადგილას ვიყავთ დღეს რომელიც ჩამოიშალა მოაქირო ადგილას და კი უნდა ისაა მეორე რა არის მეორეს ბრენდს ვერ ხედავ ესკალატორებს რომელიც ჭიდიან მათ ქვევიდან მანქანები ქვევიდან მანქანები და ზევით აბანოს უღებს და წმინდანმა გზას და წავალ ხედე მოედით აბანოს უღელტეხილზე მე თორნიკე გავჩერდით დანარჩენები წავიდნენ ქვემოთ რავი, მე მგონი ამჯერად უკვე ეს არის გზას გაიწმინდა და ახლობთ 1 საათი ველოდეთ, იქ გაჩერებულები ვიყავით. და მორჩა. ეხლა არის 5 საათი, რა 5-7 ნახევარია.